ბუნებრივი ემოციები არის ის, რომ ანუ ბათუმი ძალიან მიყვარს, ზოგადად ისე ეს ყოველთვის ვისვენებ. ჩემმა მეგობრებმაც კი გადააფასა ბევრი რაღაც, ანუ აღმოაჩინეს ადგილები და იმოგზაურეს საქართველოში. გამოკეთებები ვყავით ყველა და ყველა საგვენაცნებოდა ეს ყველაფერი და ანუ ვიცით რაც ხდება ესევაც ალბათ რაც ჩამოვედით იქ და აღარ მინდა აქედან წასვლა. აირჩიე ბათუმი და ყველა მესანახნაც იმღერა ჩაუდარებელი ქართული სიმღერა.